მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. დღეს შაბათია, რაც იმას ნიშნავს, რომ შუათა ლაივი ეთერშია და მე ირინა ონაშვილი ვარ. გარდა იმისა, რომ ჩემი საყვარელი გადაცემის შუადღე ლაივის წამყვანი ვარ, დღეს ინფლუენსერის ამპლუაში ვიმუშავებ თქვენთან ერთად და ამ როლს მოირგებენ ჩემი თანაწამყვანებიც. ვიდრე პრაქტიკულ სამუშაოებზე გადავალთ, მინდა მოკლეს შინაარსი გავაკეთო, ზოგადად რა არის ინფლუენსერი. საქმიანობა თუ მიმდინარეობა, რომელიც საკმაოდ მოიკიდა ფეხი ჩვენს ქვეყანაში და ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს. ინფლუენსერ მარკეტინგი, იგივე ზეგავლენის მარკეტინგი, ბოლო 10 წლეულის განმავლობაში არის მარკეტინგის ახალი და ძალიან ეფექტური მიმართულება, რომელსაც ცნობილი კომპანიები იყენებენ ახალი ბრენდის, პროდუქტის თუ მომსახურების პოპულარიზაციისთვის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაყიდვების სტიმულირებისთვისაც ძალიან ეფექტური მიმართულებაა. ქართული ყავთ მსოფლიო ბრენდებს, მსოფლიო ვარსკვლავები, რომელთა სარეკლამო პოსტები ალბათ თქვენ შეგიმჩნევიათ სოციალურ ქსელში. საერთაშორისო კვლევები ადასტურებს, რომ როდესაც მომხმარებელი ყიდვის გადაწყვეტილების პროცესშია, საკმაოდ დიდ გავლენას ახდენს ინფლუენსერების მხრიდან გაწეული რჩევები და რეკომენდაციები. თქვენ ახლა ეკრანზე დაინახოთ ვიდეო კოლაჟს, რომელიც ჩვენ მოგიმზადეთ, სადაც მსოფლიო ინფლუენსერების მონაწილეობით ხდება აი სხვადასხვა პროდუქტების რეკომენდაციები. აი ხა თქვენ ხედავთ ეკრანზე კიმ კარდაშიანს, რომელიც თავისი ბრენდების, ასე ვთქვათ, პოპულარიზაციას აკეთებს და გვიზიარებს ახალი პროდუქტის ტირაჟირებას. ასევე ნახავთ ახლა სხვა ვარსკვლავებს, ესეთ ცნობილი ვარსკვლავები შევარჩიეთ დღეს თქვენთვის. როგორც ხედავთ, კარდაშიანს ყავს 192 მილიონი ფოლოვერი და ის ძალიან პოპულარულია. ყველა მიცის დღეს კიმ კარდაშიანი. ასევე ნახავთ ახლა სხვა მსოფლიო ვარსკვლავებს, რომლებიც რეალურად აი ამ პროცესის გამო იქიდან გამომდინარე სოციალური ქსელი ასეთი აქტუალური გახდა და ზოგადად ანუ ინფლუენსერის მიმართულება ძალიან აქტუალური გახდა, დაკავდნენ აი ამ მიმართულებით, რასაც ქვია ინფლუენსერობა. და ეხა ხედავთ თქვენ ლედი გაგას, რომელიც არც მეტი არც ნაკლები ორეოს რეკლამას აკეთებს, ასე ვთქვათ, რომელსაც ყავს 45 მილიონი ფოლოვერი. და ასევე ლედი გაგას ვალენტინოს ერთ-ერთი სუნამოს კამპანიაში მონაწილეობს, ის ძალიან საინტერესო პერფორმანსით თავისი ნამღერით შეასრულა და გაუზიარა, ასე ვთქვათ, თავის ფოლოვერებს. ეს ახალი სუნამოს შესახებ კრისტიანუ რონალდო ნახეთ თქვენ, ჯენიფერ ლოპესი, რომელიც ასევე ერთ-ერთი ყავის კამპანიაშია ჩართული, ირინა შეიკი, რომელიც ბერბერის კამპანიაშია ჩართული და აი ესეთი ახალ ჩანთას, აი ასე თავისი სელფით გვიზიარებს, ასე ვთქვათ, ნუ ბექემი, რომელიც ნუ დიდი ხანია ჯერ სხვადასხვა სარეკლამო სახე იყო ბევრი კომპანიის, ახლა კი ის კონკრეტულად რომელიღაცა სპორტული დარბაზის ინფლუენსერ კამპანიაშია ჩართული. და მოკლედ წარმოგიდგინეთ, ახლა თქვენ ნახეთ ეს სოფლიო ვარსკვლავები და საინტერესოა რა ხდება ამ მიმართულებით საქართველოში. აუწყოს თუ არა ქართულმა კომპანიებმა სოფლიო მიდგომების მაჯის ცემას ფეხი და ზოგადად ანუ რამდენად ეფექტურია ინფლუენსერ მარკეტინგი ჩვენთან. ვინ არიან ინფლუენსერები, რა წესი უნდა გაითვალისწინოს როგორც კომპანიამ, ისე ინფლუენსერმა, იმისთვის რომ საბოლოო ჯამში მომხმარებელი დარჩეს კმაყოფილი. და სწორედ ინფლუენსერ მარკეტინგია დღეს ჩვენი ლაივის მთავარი თემა. და გადაცემაში ერთგვარი ექსპერიმენტი გვექნება, ანუ გეგმავთ, რომ ჩემი თანაწამყვანებმა მოირგონ ერთგვარი ინფლუენსერის როლი და მათ მოგვიანებით სხვადასხვა დავალებას ვაიძულებ, რომ შეასრულონ და ვნახოთ ამას როგორ გა მოვენ თავს. მანამდე კი შემომიერთდება ჩემი თანაწამყვანი, რომელიც საერთოდ ასოციალურია. როგორც ვიცი, ზალჩიკობავა ფეისბუქის საერთოდ არ აქვს და ინსტაგრამი აქვს, მაგრამ რატომ აქვს ვერ გავიგე. ამიტომ ზალ მოდი რაღაც ძალიან მარტო ვარ, იმიტომ რომ ბევრი ვიყავით და რაღაცა ძალიან მარტო დავჩი და არ არის ეს. არა ხარ, მარტო მოვედი. ბევრად
ეს არის შემთხვევით არ შეგარჩიე, იმიტომ რომ მინდა რომ რაღაცნაირად ერთგვარი პრაქტიკაც მიიღო ამ კამპანიაში. შენ ხარ რაღაცნაირად ეს სანდომიანი ადამიანი, რომელიც ძალიან დიდი, რომელსაც ძალიან დიდი შანსი აქვს, რომ გახდეს ესეთი კეთილგანწყობილი ინფლუენსერი. თუმცა, ნუ სოციალურ ქსელს არ აღიარებდა, ხა ამაზე უნდა ვიმუშაოთ, ბევრი გვაქვს ამ. იცი რა, Facebook-ი არ ამაქვს, მართლა არა ვარ სოციალური ქსელის აქტიური მომხარებელი, მაქვს Instagram-ი, რომელიც რაღაცა მოვლენის გამო გავხსენი და შემდეგ, ნუ ასე ვთქვათ, არც ვაქცევ ყურადღებას. თუმცა დღეს თქვენთან ერთად ვეცდები, რომ რაღაცნაირად აქტიური მომხმარებელი გავხდე და ჩემი Instagram-ის გვერდიდან შევიდე ჩემს ასე ვთქვათ ფოლოვერებთან და ნახოთ, მე ვეცდები, რომ დაგეხმარო. ოღონდ შენ და დამეხმარო, იმიტომ რომ და პირველი პირდაპირ ჩართვა წარმოედგინე, სადაც შოადღე ლაივის ეთერიდან ვერთვები კიდე მეორე პირდაპირ ეთერში. ორმაგი დავალე. პირდაპირ ეთერში ხარ შოადღე ლაივში და ასევე პირდაპირ ეთერში ხარ შენს პირად Instagram-ზე. მოდი, ჩადო და შევიდეთ. იცი რა, მე მინდა რა რომელიღაცა პროდუქტი შევარჩიე ხა შენთვის, როგორც ვიცი, გიყვარს ტკბილეული. მიყვარს ტკბილეული ძალიან. ხო და მოდი ხა რაღაცნაირად, აი მოუყევი ტკბილი ქვეყნის შესახებ შენს გამომწერებს. კარგი, მოდი, ჩადოთ. ჩადოთ. შევიდეთ, შევიდეთ, ნახოთ რა მოხდება. ესე იგი ვიწყებთ. აი ეს. ძალიან მარტივია, რეალურად უმარტივესია. აი დააჭერა ხლა შენ ამას ხელს და დაკავშირება მოხდება. დაკავშირება მო? Всё, лайк. გამარჯობათ, მოგესალმებით. მე პირველად ვარ ამ გვერდზე, ჩემს გვერდზე, ჩემს გამომწერებთან პირდაპირ ეთერში და ამავე დროს ვარ ტევე პირველის პირდაპირ ეთერში, სადაც ასე ვთქვათ, ექსპერიმენტს ვატარებ იმის შესახებ, თუ როგორი ფოლოვერი ვარ, ანუ როგორ გავუკეთებ, როგორ წარვადგენ ამა თუ იმ ინფლუენსერი ვარ უბრალოდ და უნდა წარვადგინო პროდუქცია. პროდუქცია, ასე ვთქვათ, ისეთი პროდუქცია მაქვს წარსადგენი, რა ძალიან მიყვარს. ანუ ტკბილეული, ტკბილეული ძალიან ბევრ ადამიანს უყვარს და ამიტომაც ამ სიტყვაზე პირდაპირ გვახსენდება ხოლმე ტკბილი ქვეყანა და განსაკუთრებით მე მინდა გაჩვენოთ თქვენ პროდუქტი, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამაში არის ძალიან ბევრი სხვადასხვანაირი ტკბილეულები და მოდით გავხსნათ რა ტკბილეულებია შიგნით და პირველ რიგში მე ვხედავ ისეთ საინტერესო ტკბილეულს, როგორიც არის კაკლუჭა, რომელიც ძალიან ბევრს გვიყვარს და ეს კაკლუჭა ალბათ მარტო ის არ არის, რომ კაკლუჭა არის, ბავშვობას გვახსენებს, გვახსენებს ახალ წელს და ძალიან გემრიელ და ტკბილ რაღაცებს გვახსენებს. ამიტომ უნდა ეხლა ცოტა ხანი დამელოდეთ, იმიტომ რომ ამ სიამოვნებას მე თქვენთან ერთად ვერ გავაგრძელებ. მადლობთ. ეს იყო ჩემი პირველი ლაივ ჩაქრა, როგორც ნა, ხო ხედავ, გავერთე საჭმელი და დამავიწყდით საერთოდ სად ვარ და რას ვაკეთებ. მადლობა. დავიმშვიდობე. უნდა შევინახო და უნდა შევინახო. ხო, რა უნდა გავაკეთო, არ ვიცი. ანუ ენდ უნდა დააჭირო ახლა რა. გამოვედი. აღარა. ანუ დაუბრუნდით ჩვენს ლაივში. ფანტასტიკურად გააკეთე ყველა. მართლა? აბა რა, როგორ პირველისთვის ფანტასტიკური იყო და ზუსტად ეს არის თავარი, რომ შენ რეალურად ვიცით, ანუ გიყვარს, ანუ ხო. ტკბილეული კონკრეტულად ტკბილი ქვეყანა. ანუ ეს მნიშვნელოვანია ალბათ, რომ ის პროდუქცია წარადგინო, რაც იცი და რაც ჩვენთვის საინტერესოა. ეს ერთ-ერთი თავარი პირობაა, იმიტომ რომ ამას უფრო ბუნებრივად და ორგანულად იზამ, ის რაც შენ გიყვარს, რეალურად უფრო კარგად შეიძლება რომ გადასცეს სხვა ადამიანებსაც ამის შესახებ და ფანტასტიკური იყო, ანუ არ ვიცი, ვეცადე ყოველ შემთხვევაში, იცი რა, თან ნახე ის ასე ვთქვათ ვიდეოები, რომელიც ჩვენ მოამზადე, როგორ წარადგენენ სხვადასხვა ვაქსინებს. ხა რომ აი რომელი იყო შენი ინსპირაცია? მე მგონი იმას, რა ქვია, კარდაშიანს. რონალდ კარდაშიანს. კარდაშიანს, იმიტომ რომ ცოტა ვერ გავარკვიე რომელი კარდაშიანი იყო, мама, დედა თუ შვილი. გასაკე. მოკლედ, აი რა სიტყვი ახლა რა არის ამაში სირთულე, რატო არ შეგიძლია რა დაუშვათ რაღაცა უფრო აქტიურად? სირთულე არ არის, მე ვფიქრობ, რომ ალბათ ამას რაღაც გარკვეული დროის ხარჯვა უნდა, რაღაც მოფიქრება უნდა, ამაზე უნდა მოემზადო ამისთვის უნდა. და რო დახარჯო და იცი რა, უნდა იმუშაო, გამოყო და ეს არის უკვე ალბათ უკვე გარკვეული პროფესია, პროფესია ჩამოყალიბდა. ან გარკვეულ წილად ჰონორარს, რაც გათვალისწინებული არის ხოლმე როგორც წესი ინფლუენსერისთვის. ამიტომ ვფიქრობ, რომ შეიძლება ჯერ დროს ვერ ვნახულობ იმისთვის, რომ მე დაწუნებულა, რომ ძალიან კარგი ინფლუენსერი გამოვა. შენგან და მოდი ახლა ეს მოვნახოთ, რას შვებას და სად არის. როგორც ვიცი, ჩვენი თანაწამყვანი ესმა კუნჭულია იმყოფება
აქსესუარების და ყვავილების სალონ პაპა ვეროში და მას ხოთა შორის საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს ინფლუენსინგში, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა უფრო მეტად კულინარიის მიმართულებით და ნახოთ აბა ეხლა ისეთ ლამაზ გარემოშია როგორც ვიცი რომ ნახოთ აბა როგორ რეკომენდაციას გაუწევს ის ამჯერად საახალწლო ესეთ სუვენირებს და აი რაღაცა ულამაზეს გარემოშია და მე მგონი ესმა არის უკვე ჩვენთან პირდაპირ ეთერში ეს მე მგონი ბუნებით ინფლუენსერია იცი რომ იმიტომ რომ ყველაფერს ისე ყვება და ისე წარადგენს ზოგადად აი ზო ჩეულებრივ საუბარშიც რომ ან განდომებს ან გაინტერესებს აი ზოგადად აქვს ეს კი, იმიტომ რომ რეალურად ეს რაღაც ემოცია ბუნებრივი უნდა იყოს და ესმა შენზე ვჭორობთ. ესმა მომესალმები. მე როგორ მიხარია რა საოცარ სიტყვებს ამბობთ ჩემზე. ხო ჩან ვარ კარგად. ფანტასტიურად გამოიყურები. მადლობა დიდი, მადლობა ისეთ გარემოში ვარ, ისეთ ჯადოსნურ გარემოში, რომ შეუძლებელია რომ ასე არ ვიყო. მე მინდა ინფლუენსერზე საუბრობთ, გისმინეთ, საოცარი რაღაცები მოვისმინე, მაგრამ არ შემიძლია არ თქვა. ინფლუენსერის შესახებ. ეს სიტყვა, რომელიც ინგლისურად გავლენას ნიშნავს, ირინა და ზაალ, რაღაცა წლების წინ საერთოდ არ იყო მარკეტინგთან დაკავშირებული. გავლენა იყო გავლენა, როგორც მაგალითად პლატონს ჰქონდა არისტოტელეზე გავლენა და ორივეზე ჰქონდა სოკრატეს. მაგრამ ასევე სულხან საპაურბელიანი წერს, რომ ინფლუენსერი ეს არის, ანუ ინფლუენსერი გავლენის ადამიანი, ეს არის ადამიანი, ვისაც სიტყვის ძალა აქვს და მის სიტყვას ძალა აქვს. ბავშვებს რო ბავშვებში რო გეკითხათ რა უნდა გამოსულიყავი, აუცილებლად გეტყოდით რომ ფიზიკოსი ან მათემატიკოსი ძალიან მიყვარდა, მაგრამ არასოდეს მეგონა რომ გავხდებოდი ინფლუენსერი. ეხლა ვარ ნამდვილად ინფლუენსერი, ჩემს პირველ კულინარს აქვს 200,000 ყავს ფოლოვერი და ამიტომ მე ეხლა მაქვს დავალება არა კულინარიული თემა, კონკრეტულად კი ყვავილების სალონი პაპავერო ისე მოგანდომო და ისეთი რეკომენდაცია გავუკეთო რომ პაპავერო გახდეს, აი ერთ დღეში გახდეს უფრო პოპულარული და ბევრი კლიენტი მივიზიდოთ. მაშასე მე ხარ ას ვაკეთებ, როდესაც ვაკეთებ ინფლუენსერობას. ვთავ ჩემს პირველ კულინარს აუცილებლად ლაივში პირდაპირ ჩართვა მექნება, ეხლა ჩემივე კულინარიდან, აი შეხედეთ, ეხლა შევალ, აი ნახეთ. ანუ მე ვიქნები ეხლა ლაივში. მოგესალმებით, მოგესალმებით პირველი კულინარი, მოგესალმებით შუადღე ლაივი, აი ორი ლაივი ერთად არის და მე მინდა წარგიდგინოთ ყვავილების სალონი პაპავერო, ლათინურად პაპავერო ნიშნავს ყაყაჩოს. ეს სალონი, როდესაც ზაფხული და გაზაფხულია, ყვავილებით არის გადაჭედილი, მაგრამ მოვიდა ზამთარი და სეზონურად თოვლის განწყობა შემოიტანეს. რატომ უნდა მოხვიდეთ პაპავეროში? რატომ უნდა შეუკვეთოთ კორპორატიული საჩუქრები პაპავეროში? სწორედ ამაზე მინდა გესაუბროთ. ახალი წელი ისე და ჯადოსნურია და ყველაზე მთავარი ის არის რომ თქვენ შეგიძლიათ აქ შეუკვეთოთ და შეიძინოთ და თქვენ სახლობელს აჩუქოთ ან სახლში დაკიდოთ ცნობილი მხატვრის ნიკო ცეცხლაძის ხელით მოხატული სათამაშოები. არც ისე ძვირია, მაგრამ სამაგეროთ ეს იქნება მაგნიტი იმისა რომ ამ წელს ყველაფერი კარგად იქნება. ყველა სათამაშოს ახატია ანგელოზი. მე მოვუფიქრე პაპავეროს ასეთი ინფლუენსერული ნაბიჯი და ისინი თავადაც გეტყვიან პაპავეროს დიასახლისები რა საინტერესო რამ თქვი ჯადოსნურ ყუთებში, როდესაც თქვენ საიდუმლოს, აი შეხედეთ რა კარგად და პირდაპირ ეთერში ვარ, როდესაც გადაწყვიტავთ რომ ჯადოსნური ყუთი გაუგზავნოთ ახლობელს, აჩუქოთ ნიკო ცეცხლაძის თქვა საახალწლო სათამაშო, ჩადეთ ხელნაწერი სურვილები და ერთი წლის შემდეგ აუცილებლად ნახეთ, აუსრულდათ თუ არა თქვენ საყვარელ ადამიანს ეს სურვილები. მე ამ სურვილს დღესვე დავწერ პაპავეროში და ჩავდებ. მე მჯერა რომ ახალ წელს კოსმოსი ისეა გახსნილი, ისეა გახსნილი, რომ ყველა სურვილი სრულდება. მაშასე აუცილებლად უნდა მოხვიდეთ პაპავეროში და გაიცანით მისი დიასახლისები სოფო არუტინაშვილი და მარიტა კომეთიანი. სოფო, გამარჯობათ. რომ ხართ ჩვენი მასპინძელი, რა ხდება პაპავეროში? მოგესალმებით. მე ხე ინფლუენსერი ვარ. გამარჯობათ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ და გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. ჩვენ ვართ ყვავილების სალონი, ამიტომ
გადავწყვიტეთ რომ რადგან ახალი წელი მოდის ვიყოთ სახალხო განწყობაზე და ჩვენ უკვე გვაქვს ახალი წელი პაპავეროში ცოტა ადრე არის მაგრამ განწყობა რას გვთავაზობს პაპავერო კონკრეტულად მითხარით ხუთი რამ რას გვთავაზობს პაპავერო ჩვენ გვაქვს სათამაშოები ასევე მოხატული ქართველი მხატვრის ნიკო ცეცხლაძის მიერ შესრულებული ასევე გვაქვს დანიელ კაცის მიერ შესრულებული სახალხო საჩუქრები გვაქვს სახალხო ყუთები რომელსაც ჩვენ თვითონ ვქნით ყუთებს გაჩნიათ მოთხოვნა როგორი იქნება ლამაზი ყუთებია მანახეთ გვაქვს ეს გვირგვინი ჩვენი ხელის მიერ არის გამზადებული გვაქვს ასევე ხავერდის ყუთები სხვადასხვა ვიზუალით როგორც მომწოდებელს უნდა რომ მიუწოდოთ ანუ ეს ყუთები ასევე გვაქვს ჩვენს მიერ შექმნილი სათამაშოები აი გვაქვს რაღაც ესეთი ხელნაკეთი მანქანები რომელიც არის სახალხო განწყობას გვიქნის და მოდის ახალი წელი ჩვენთან ასევე ვამზადებთ კიდე ანუ სათამაშოებსაც აი აქ გვიწვე კიდე გაჩვენებს მარიტა როგორ მოგაგნონ აი გვაქვს მოქმედი Facebook გვერდი შეგიძლიათ Facebook გვერდით დაგვიკავშირდეთ და ასევე შეგიძლიათ ჩაინიშნოთ ჩვენი ტელეფონის ნომერი 593-479 შეგვიკვეთეთ საჩუქრები საახალწო ჩვენი კურიერები აუცილებლად მეიტანენ ადრესატთან ასევე შეგიძლიათ Glovo-ს აპლიკაციითაც ისარგებლოთ Glovo-ს კურიერებთანაც აქტიური კავშირი გვაქვს და შეგიძლიათ რომ ასევე შეგიძლიათ რომ Glovo-საც შეუკვეთოთ ჩვენთან ხელნაკეთი საჩუქრები ასევე გვაქვს სხვადასხვა პაკეტები სასაჩუქრო პაკეტები სადაც შეგიძლიათ ნიკო ცეცხლაძის ფურთებით ჩავსვათ ასე რომ მაშასე მე ვიყავი live-ში შუა დღე live-ში მქონდა პირველი კულინარის live მე დღეს ვარ ინფლუენსერი და საერთოდ გითხარით რომ აღმოჩნდა ესე რომ ცხოვრებაში უცებ ინფლუენსერი აღმოჩნდა ინფლუენსერი ეს არის ადამიანი ვინც რეკომენდაციას უწევს ამა თუ იმ პროდუქტს და ეს ინტერნეტ მარკეტინგის ნაწილია მე არაერთი კვებითი პროდუქტი გამიპიარებია და ეხა სოფომ სპეციალურად შევუკვეთე მანახე რა გააკეთე ბარემ ნახეთ და ესეთი სასწაული კულინარიული გვირგვინი ნი გამიკეთა საახალწლო გლინტვინის გვირგვინი მოდი შენ შეგეძლია რომ მოიცადე გადმოვთათ და თან გადამიღო ეს არის გლინტვინის სპეციალური გვირგვინი რომელიც უნდა თავზე ახლა გავიკეთო ნახეთ რა ლამაზია ეს მაშინ ამ გვირგვინის გარეშე არ უნდა იარო როგორც კულინარიის და ასე ზუსტად ამიტომ აი შეგიძლიათ შეუკვეთოთ და როგორც გითხარით პაპავეროს ყველა საჩუქარს დაუწერთ ხელნაწერ სურვილებს და გაუგზავნით თქვენ საყვარელ ადამიანებს და რაც თავარია მე როგორც ინფლუენსერი და შუა დღე ლაივის წამყვანს მაქვს სპეციალური ფასდაკლება და ვინც მოხვალთ პაპავეროში აი მე რა აი რა მე დედა მოკლავ ჩემი შვილი შემოვიდა რა არის აი შვილი ნახედან მომდადგა და შენ ნახედან გილოცავს დაბადების დღეს ჩემი დაბადების დღეა თან და სპეციალური ფასდაკლება ჩემი შვილი მოვიდა ძალიან დიდი მადლობა ეხა ვიწერე ვაი მე ძალიან დიდი მადლობა ვიმხერე რა ლამაზი დღეა რა ნათელი იმიტომ იმიტომ წამოვიდა მე უნდა წამოვიდა დაბადების დღეა მაშასე უღრმესი მადლობა და სპეციალური ფასდაკლები შუა დღე ლაივიდან ისარგებლეთ და პირველი კულინარიდან რა თქმა უნდა პაპავეროში ესე იგი ეს მე ისეთი პროფესიონალი ხარ ისეთი პროფესიონალი ხარ რომ დაბადების დღის აი ამ ამბავმაც კი არ შეუშალა. შენ ბოლომდე დაასრულე შენი სათქმელი, რომ ეხა ფასდაკლება მაგ ულამაზეს ადგილას, სადაც იმყოფები და ყოჩახ, რომ აი ეს ორმაგაკ პირდაპირ ეთერში და შენი სოციალური გვერდის პირდაპირ ეთერში ფანტასტიურად გაართვი თავი შენს დავალებას, ყოჩახ ნამდვილი ინფლუენსერი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ბედნიერი ვარ. დიდი მადლობა. რა შვება? რატი? რატი? ერთი წამით. ეხა რატის ჯერია წესით და გამოფხიზია. რა არის? რატი შენი ჯერია? რა ხმაური იყო, გასულ ეს მას დაბადების დღე. ეს მას ისმაში იყო.
რატი, ნუ ხარ, მე და რატი სულ გვაქვს ამ თემაზე კარგი და ჭობა, რომ ვერ გავაგებინე, რომ მისგან შეიძლება ძალიან მაგარი გემოვნებიანი და ისეთი კარგი ინფლუენსერი დადგეს და სულ მეჭიდავება. მითხარი ხა რას გააკეთებ დღეს? ტელემაყურებელს ხო მოუყვეთ ჩვენ ისტორია. ხო, ირინკას მეშხუბებ ხოლმე, რომ რაღაცა ძალიან ისეთი კარგი შესაძლებლობა გაქვს, რომ ესეთი კარგი პლატფორმა გაქვს იმისთვის, რომ წარმატებული ინფლუენსერი იყო, მაგრამ იცი რა არის, ძალიან ბევრი ფაქტორია, ანუ აი თუნდაც ახლა უცხოელ ვარსკვლავებს რომ ვუყურებ, ძალიან მაღიზიანებს, ძალიან ბევრ რეკლამებს როდესაც აკეთებენ რა, ანუ რეკლამა საბოლოოდ ხო? ეხლა ლედი გაგამ გაგაღიზიანა ორეოს რო. შეწარმოიდგინე კი? და ზალიკომ გაგაღიზიანა. მიუხედავად იმისა, რომ მე ფოლოვერი ვარ მისი. კაკლუშკას? ანუ არა, აი გააჩნია რა, გააჩნია პიროვნებას რა, როგორ ესე პროდუქტს როგორ. არა და რეალურად ყველაფერი ძალიან მარტივია. აი ხო თუნდაც ავიღოთ ჩვენი პარტნიორი კომპანია ლაქშერი, რომელმაც ასეთი ულამაზესი და უკომფორტულესი და ძალიან ხარისხიანი სავარძელი დაგვიდგა ჩვენ სტუდიაში. მომიყევი, მაგრამ და პირველ რიგში მიპასუხე, მოგწონს თუ არა? აი ხო გეუბნები, აი ისე ვიყავი რა. დღეს მართლა ჩამეძინო, მართლა ამისად გავიძინე პირდაპირ. აი ამ კომფორტი მოყევ, დავალებო გაქვს რატი? ეხა ნახე შენ რა ხდება. მე მართლა არ ვიცი. რა არიცი? კაცო 202 ზდებ დღეში. 200, აა, კაი, ოკეი. 200-ის დავდე. ანუ მიდი ხა მოუყევი შენს ფოლოვერებს, როგორი კომფორტულია ჩვენი ლაქშერის სავარძელი. ულამაზესი ძალიან ხარის. იცავეთ. გასკრავა. აი ეს უდგება ამ საკითხს და აი უნდა გეჩხუბო რა. ეხა ვარ პირდაპირ ეთერში. კი ბატონო. იძულებით ხარ სავარძელი. ვერ ვაკეთე მოიცა. შენ მაჯობე. შენ მაჯობე. მოკლედ, ესე იგი ჩემო მეგობრებო, ესე იგი მე შემხვდა წილად, რომ ჩემი საყვარელი კომპანია, ასე ვთქვათ, დაბა ინფლუენსინგო, თუ დაბა ინფლუენს. არა, ანუ ეგ არ უნდა ახსენო, შენ ბოლოს გავუზიარე. ესე იგი ეს ჩემი კომპანია არის, ანუ მე ვარ ძალიან ხშირი მომხმარებელი ამ კომპანიის, ეს არის ლაქშერი, მართლა ძალიან კომფორტულია. აი ესე პირდაპირ ეთერში მომიწია რაღაცა ლამის ჩამეძინა თუ რაღაცა, ან ძალიან კარგია, რა ვიცი, რა ურჩიო კიდევ, აი მართლა კარგია. მიყვარხართ? და შეიძინეთ აუცილებლად უხარისხესი პროდუქტი აქვთ. ფანტასტიკური, არადა რა მარტივია რა. და სამი ვიდეო გამოვიდა. აა, არაუშავს, სამი ვიდეოს ფუს გადაგიხდი ამ მომავალს. აი, იცი რა ლამაზად ვარ. შვენიერია. ანუ დავდო ესე იგი ეს. მოდი, ეხლა ნახოთ ანა რას გააკეთებს. რომელიც ასევე ჩვენთან ერთად არის. მოგესალმები ანა. მოგესალმები. ყველაზე საყვარელი ნაწილია ეს, იმიტომ რომ რაღაცნაირად ხო ყოველას თავისი მიმართულება გვაქვს ხოლმე როგორც წესი, ანუ მე ხარ რაღაც ისე ტექნიკას ვერ გავუწევ ინფლუენსერს, მაგრამ აი ბიუტი და ეს სილამაზის მიმართულება ჩემი სუსტი წერტილია და მაინტერესებს შენ რას გააკეთებ, რომელიც უკვე მოწყობილი ხარ როგორც ბიუტი ბლოგერი და ეს უკვე ძალიან მომწონს. ვარ ჯადოსნურ სამყაროში, ავატარის სამყაროდან მოგესალმებით. და გვერდს მიმშვენებს არაჩვეულებრივი ადამიანი, პირველი კორეულის დამფუძნებელი ანასტასია ასათიანი და ეხლა მე უნდა ჩავრთო ხო ირინა, მასწავლე. კი, აა, გასწავლი აუცილებლად. კი, ეს უკვე ძალიან მომწონს. ეხლა დააკვირდი რომ ეს განათება ისე იყოს შენთან, რომ ანუ კარგად ჩანდე. კარგად ჩანურ ანასტასიას გამოდი. ტელეფონი ფანტასტიკურად შეგიძლია შენი თავი სარკეში აკონტროლო, მაგრამ ძირითადად უნდა იმუშაო შენს გამომწერებს ასე ვთქვა. კი ბატონო. ეს პროცესი მარტივია და როგორც კი დაიწყება, დაიწყო და შეგიძლია დაიწყო. მოგესალმებით, ნუ მიშლი რატო ხელს. მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო. ცოტა მძრება, მაგრამ უშავს. ესე იგი, მე ახლა ვიმყოფები ანასტასია ასათიანთან ერთად, რომელიც არის პირველი კორეულის დამფუძნებელი და თუ მინათ რომ ინსტაგრამზე მოძებნოთ პირველი კორეული, უნდა ჩაწეროთ Korean Cosmetics G. ხო მართალია, დიდი მადლობა ანასტასია და მე ახლა სახეზე მაქვს გაკეთებული ეგრეთ წოდებული ნიღაბი, რომელიც რას აკეთებს ანასტასია, მოდი გავაცნოთ. ხმარდამატენიანებელი. ხმარდამატენიანებელი. დიახ. ანუ ანიჭებს კანს, დამატენიანებელი ეფექტი. და ნამდვილად მოვიძრო. კი ბატონო, კი, რა თქმა უნდა. შეგიძლიათ გააკეთოთ საღამოს ან დილას, უბრალოდ მაკიაჟის მანამდე, მაკიაჟის გაკეთებამდე. ძალიან კარგი ეფექტი აქვს.
ძალიან ლამაზია რა, ძალიან მომწონს. რა თქმა უნდა. კი ბატონო, ესე შემდეგ შეიმშრალებთ სახეს. შემდეგი რა არის? მე ვხედავ აქ პაჩებს, რომელიც ძალიან პოპულარულია დამეთანხმები ზუსტად. აა პაჩები, თვალის პაჩები, მოდი ვცადოთ ალბათ თვალის პაჩები. კი ბატონო. ეს რისთვის არის კონკრეტულად რა ხაზია? ეს არის ასაკობრივი ხაზი, დოქტორ ჰედისონის ბრენდი არის, ექსკლუზივი ჩვენ გვაქვს მხოლოდ საქართველოში. შეიძლება ავიღო? კი, კი. მე მგონი ორი ცალი არის. ოი, ორი ცალია, მაშინ გავყოთ ერთი ცალი აქეთ, ერთი იქით. კანს ანიჭებს, დამატიანებელი ეფექტი აძლევს, შეშუპება ხსნის. შეშუპებას ხსნის, რა კარგია. ნავის საწინააღმდეგოა, ხო? კი, რა თქმა უნდა. თან ფშავები თუ გაწუხებს, ძალიან კარგი ეფექტი აძლევს. და გაჟღენთილია ჰიალურონის ხსნარი, რომელიც არის ძალიან პეპტიდები, ვოლიუფილინი, ანუ რაც ნაოჭების საწინააღმდეგოთ არის. ესე იგი, მე როგორც ვიცი, ხო, თუ აბა შემისწორე თუ არ ვიცი სწორად. გააჩნია რომელ მხარეს უფრო პრობლემური ადგილია, თქვა. მე ჩემ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ აქეთ უფრო განიერი მხარე არის საჭირო და აქეთ უფრო წვრილი, მაგრამ შეიძლება შეატრიალო თუ თქვა სიშავე გაქვთ თვალის მწოდნია, ხო, რაღაცე. კი, სწორია. სწორია. ფაქტობრივად მინდა აღვნიშნო, რომ ჩემსთან მიმართებაში ძანეს ძალიან კარგი გემოვნება აქვს პროდუქტების, რომ ძალიან ბევრი რჩევა მოუწია ჩემთვის, რაც იმას ნიშნავს. კი, კი, რაც იმას ნიშნავს, რომ შეიძლება თამამად შეგილია სხვებსაც გაუზია, რომ. კი ბატონო, ეს რა შეიძლება თვალის პაჩებს და მე ამას დავიტოვებ 20 წუთის განმავლობაში, ეხლა გადავიდეთ შრატზე. კი ბატონო. გვაქვს შრატები, ეს ნაოჭების საწინააღმდეგოთ. აი თანმიმდევრობით მოყვეთ შრატის შემდეგ დამატენიანებელი ჯერ შრატზე ვისაუბროთ, ქაფდება ძალიან ლამაზად. ნახოთ, ნახოთ კი ბატონო. ეს გადავასწორებ. და გადავანაწილებთ ესე, ნუ სახეზე. და რა ხდება, ეხლა მოვყვეთ ამ შრატის შემთხვევაში. ეს შრატი არის დაბერების საწინააღმდეგოდ, ნავოჭების საწინააღმდეგოდ. ვოლიუფილინი აქვს შემადგენლობაში, ბევრი პეპტიდები არის, ანუ საკმაოდ ძალიან ძლიერი შემადგენლობა არის. ასაკი არის 25 პლუსი. 25 წელსევით შეგიძლიათ მოიხმაროთ. აი ნახეთ როგორ ხდება. საკმაოდ ძალიან კარგი დამატენებელი ეფექტი აქვს, მაგალითად ეს შრატი შეიძლება რომ გამოიყენოთ კრემის გარეშე. აჰა, ნახეთ რა საინტერესო. ანუ შრატიც არის და კრემიც არის. თან თვალის გარშემო შეიძლება რომ გამოიყენოთ, არის all in one. ძალიან კარგი დამატენიანებელს რა შეეხება? დამატენებელი ეფექტი. აი მე დაგეხმარებით. დამატიანებელი ისმა შრატების მერე, რა თქმა უნდა, ეხლა აქ არა გვაქვს დამატიანებელი, მაგრამ ძალიან ბევრი არჩევანი გვაქვს. ჩვენ ვარჩევთ კონსულტაცია უწევთ ინდივიდუალურად, თქვენი ასაკის და პრობლემის. აი ოქროსფერი რა არის? რაღაცა მოвихებლა ვიზუალურად და იქნებ. აჰა, ოქროსფერი არის ნაოჭების საწინააღმდეგოდ შრატი. ეს არის ძალიან ღმარ დამატიანებელი ეფექტი. ანუ ბანის ეფექტი აძლევს, ანუ შიგნით არის სველი, ძალიან ბევრი სითხე არის და მანუღმართ ატენიანებს. აჰა, კი ბატონო, ესეც უცებ უნდა გაჩვენოთ რა მოвихებლა სისი კრემია. ესეთი თეთრია. მაგრამ რომ შიგნით არის კაფსულა, წავისვანთ, მერე ნელ-ნელა მოდის ფერი. აი, ძალიან საინტერესო, ეს ძალიან მომწონს და თან ბზინვარებაც ახლავს. კი ბატონო, და თქვენ ფერის განზე ჩდება? ჩემ ფერის განზე. კი. ძალიან კარგი. მოიცადე ანა, ეხა ეგ რა მოსდის მაგა? ძალიან მომწონს ეს. ძალიან. აი ესეთია, ვიზუალურად ნახეთ, დააკვირდით თუ მოგინდება შეძენა. სისი კრემი. აი მაყურებელსაც ვაჩვენოთ. ძალიან დიდი მადლობა ანასტასია. მადლობა. მადლობა თქვენ. ფანტასტიკური, აი ძალიან ყურადღებით გისმენთ და დავინტერესდი ზოგადად და ალბათ ჩვენი მაყურებელიც, სად შეიძლება რა შევიძინოთ თქვენი პროდუქცია? აა ჩვენ გვაქვს ორი მაღაზია, კანდელაკის 55 ნომერი, ასევე City Mall-ში კავთარაძეზე. უბრალოდ ეხლა მუშაობთ ონლაინ, რა თქმა უნდა. კი, გვაქვს მიწოდების სერვისი და სასაჩუქრი ბოქსები საახალწლო როგორც ცეცი. დიახ, ვამზადებ. ანა, შენ ძალიან გაერთეთ და ლაივის გამორთვა არ დაგავიწყოთ. ვაი, უნდა გამორთვა. ძალიან დიდი მადლობა, გემშვიდობები. დაგიბრუნდებით იმედია, მაგრამ ძალიან. ხოჩა, მე მაქვს როგორც შენ ერთ-ერთი კომპანიის, აი რაღაცა, ხო, ამ ინფლუენსერობის კომპანიის რაღაცა
პირველი დამფუძნებელი ხალხო საქართველოში, ასე ვთქვათ. არ ვარ პირველი და ზუსტად ანუ ამ თემებზე რომ ვილაპარაკოთ, პირველ რიგში უნდა აღვნიშნო რომ ფანტასტიურად გაართვით თავი ყველამ და ვფიქრობ რომ რაღაცნაირად ანუ იმისთვის რომ უფრო მეტი ინფორმაცია მივიღოთ ამასთან დაკავშირებით, მგონია რომ უნდა მოვიწვიოთ სტუმარი. სტუმარი მოვიწვიოთ. მაგრამ იცი რა მინდოდა აქ მე თქვა რომ აი ნახე მე თანდათან ვერკვევი იმიტომ რომ ვისაუბრეთ ამ თემაზე ინფლუენსერობა ინფლუენსინგი და თანდათან ვერკვევი ანუ ეს არის გარკვეული მოდი ვთქვა პროდუქციის წარდგენა ერთია მაგრამ თან გარკვეული რჩევების მიცემაც ხო შენი მეგობრებისთვის მხარდამჭერებისთვის ფოლოვერებისთვის გამომწერებისთვის კი ანუ ეს არის თავარი შენს მეგობრებთან ერთად კიდევ უფრო ფართო აუდიტორიას უზიარებ ამ შენს დამოკიდებულებას ამ თუიმ ბრენდზე იცი რა არის ანუ რა რეალურად ძალიან მარტივად არის მაგრამ ეს აუდიტორია მოდის ჩდება ბევრი აი საქართველოში მაგრამ ეს აუდიტორია მოდის შენთან შენი აქტივობით ცხოვრებაში, ხო? რამდენად აქტიური ხარ, რამდენად საინტერესო პიროვნება ხარ, რამდენად დაუშვათ ჩანხარ სოციალურ ქსელში. ეს ყველაზე მნიშვნელოვანია და ყველაზე მთავარი ის არის, რომ კონკრეტულად შენი აუდიტორიისთვის უნდა ქმნიდეს საინტერესო კონტენტს. ეს შეიძლება იყოს კულინარია, სილამაზის მიმართულება, შეიძლება იყოს ეს, ანუ ნებისმიერი. ხო და ძალიან დიდი ისეთი არსებითი მნიშვნელობა აქვს ამდობას რა ანუ ვინც ამ ბატონო არის რაღაცა პროდუქტს გთავაზობს მაგრამ იცი რა არის ყველაზე დიდი პრობლემა ანუ რაც ჩემ პირადი პრაქტიკიდან გამომდინარე ასე ვთქვა რაც შეხება მქონია კომპანიებს აქვს ძალიან დიდი პრობლემა ურთიერთობების ანუ თვითონ არ თვლიან სერიოზულად ამ საკითხს და აი ხშირ შემთხვევაში აი ცოტათი ცინიკურადაც გამოზდით ხოლმე რომ აი ჩვენ რაღაცა აი ესე რაღაცა პარტერში გაგვიკეთე. იცი რა, რა, მოდი ესე შევხედოთ ამას, რომ ეს ხო და ზუსტად ამიტომ ჩვენ მოვიწვიეთ დღეს მარკეტოლოგები, რომლებიც დღეს ჩვენი სტუმრები იქნებიან და დეტალურად გვიპასუხებენ ყველა ასეთ კითხვაზე, რომელიც გვაინტერესებს და მოდი არიან უკვე ჩვენი ზვირფასი სტუმრები ჩვენთან პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ჩვენი სტუმრები არიან ელდარ პირმისაშვილი, რომელიც არის ინფლუენსერ ჯის დამფუძნებელი და ნოდარ ჯავახიშვილი მარკეტ ინგი სპეციალისტი. მოგესალმებით. მოგესალმები. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენი სტუმრები ხართ დღეს. ანუ დრო ცოტა გვაქვს, მაგრამ ამ თემით გავაგრძელებთ ისევ საუბარს მეორე ბლოკში რეკლამის შემდეგ. ახლა კი დავიწყოთ საუბარი ინფლუენსერ მარკეტინგზე. ვისთვის ჭირდებათ კომპანიებს ინფლუენსერ მარკეტინგი და მოდი დავიწყოთ ელდარისგან. კარგი, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ინფლუენსერ მარკეტინგი მთელ მსოფლიოში, რა თქმა უნდა, ძალიან პოპულარულია, ყველა კვლევა და ყველა მიდგომა ადასტურებს, რომ ეს არის არა მარტო ტენდენციური, არამედ ორიენტირებული შედეგზე. და შესაბამისად, რადგან შედეგზე ორიენტირებული კომპანიების უმრავლესობა ცდილობს, რომ ისეთი ხერხი აიჩინოს საკომუნიკაციო, რომელიც მის მომხმარებელს ძალიან სწრაფად და ეფექტურად მიწვდება. და სწორედ ამიტომ არის ინფლუენსერ მარკეტინგი მნიშვნელოვანი და ბრენდებს ფაქტობრივად რა უნდათ, ხო, ორი რაღაც უნდათ, ერთი უნდათ ცნობადობა და მეორე გაყიდვების სტიმულირება და ინფლუენსერ მარკეტინგი ამას აკეთებს ყველაზე მარტივად და ყველაზე შედეგიანად დღესდღეობით. აი, რა შედეგი შეიძლება რომ მოიტანოს რეალურად? იმიტომ რომ ეხა დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი კომპანია ყურებს, რომლებმაც ჯერ კიდევ ვერ გაერკვნენ რა არის ეს და რაღაც ცოტა ისე სკეპტიკურად უყურებენ, ხო, არიან ალბათ ასეთი. და აი უფრო რაღაც მარტივად რო ავუხსნათ ამ კომპანიებს, აი პოპულარულ ენაზე რო ავუხსნათ, აი რა შედეგი შეიძლება დადგეს აი ესეთი ტიპის კამპანიების დაგეგმვის შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ მათ რა არჩევანი აქვთ, ხო, ანუ დღესდღეობით მაგალითად პანდემიის პირობებში მათ აქვთ ჩვენი გადასახედიდან, ანუ კომუნიკატორები, ვინც გეგმავენ ამ ყველაფერს, აქვთ ყველაზე ისინი ირჩევენ რა არის ყველაზე ეფექტური ხერხი, ხო? და აქ არის პრინციპში ორი რაღაც, ერთი არის ტელევიზია, მაგალითად აი თქვენ არის გადაცემები, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს და ძალიან კარგად ეხმარება ბრენდის პოპულარიზაციაში და მეორე არის ინფლუენსერ მარკეტინგი. რო თქვათ, ანუ ყველა სპეციალისტს რომ ვკითხოთ, რა არის თქვათ წამყვანი ორი საშუალება, რაც შეიძლება გამოვიყენოთ, რომ ძალიან კარგად მიწვდეთ ჩვენ მომხმარებელს, ეს არის ორი რაღაც, ტელევიზია და ინფლუენსერ მარკეტინგი. და ფაქტობრივად შედეგი, რაც თქვი, ეს არის გაზრდილი ცნობადობა და გაზრდილი გაყიდვები, რის გამოც ფაქტობრივად ეს ორი მიდგომა მოხდა. კი, აღნიშნე კიდევაც, რომ გაყიდვების სტიმულირებას ხელს უწყობს ნამდვილად ინფლუენსერების კამპანიების სხვადასხვა და ნოდა შენთან მინდა გადმოვიდე, კითხვით, რაღაც მაპატიეთ, რომ ძალიან აქტიურობ, მაგრამ რაღაც შევიწე. მე კომფორტულად ჩავშდები ლაქშერის დივანში, ანუ ჩვენ ცოტა შენ
გამოცდილი სპეციალისტი ხარ, ასე ვთქვათ, მუშაობ, ესეთ წარმოადგენ, ასე ვთქვათ, ძალიან ცნობილ კომპანიებს და განსაკუთრებით მიჰაუსს და რომელიმე კომპანიის ან მიჰაუსის შემთხვევაში თუ გქონია ასეთი გამოცდილება, თუ გამოგიყენებია ინფლუენსერები და შენი გამოცდილების შესახებ მომიყევი, ანუ ეფექტურობა დაინახე თუ არა. აა, მოდი რა შევხედოთ ეს როგორც მარკეტინგის კუთხით, პირველ რიგში ყველა მარკეტერს სურს რომ ის კომპანიას ენდობოდნენ და სწორედ ამიტომ იქნება ბრენდი და ბრენდინგი. რა არის ბრენდი? ხო, ბრენდი არის ნდობა, всё მეტი არაფერი არა. აქედან გამომდინარე, ინფლუენსერების კუთხით, რატო ვიყენებთ ინფლუენსერებს? ანუ თქვენ სიტყვაზე რო ავიღოთ, აი მაგათ ირინა არის ინფლუენსერი. რატოა ირინა ინფლუენსერი? იმიტომ რომ მას ენდობიან, მეტი აქ არაფერი არა. და იმის გამო რომ ჩემ კომპანიას ენდონ, მე ამისთვის ჭირდება ადამიანები, რომლებსაც უკვე ენდობიან და რომლებსაც აქ კარგი სახელი, ასე ვთქვათ. ამ შემთხვევაში ჩვენ პირველები ვიყავით საქართველოს, რომელსაც გავაკეთეთ დიჯიტალ გახსნა და გამოვიყენეთ ინფლუენსერ კამპანია. ინფლუენსერები თვითონ იყოფიან ორ ეტაპად ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. ერთი არის და მესამე ეტაპი კიდე არის ცოტა არაპროფესიონალიზმი ინფლუენსერები, შეგვიძლია ესეც ვთქვათ, მაგრამ პირველი ეტაპი არის ინფლუენსერები, რომლებიც ცნობადები არიან უბრალოდ და შემდეგ გახდნენ ინფლუენსერები, მაგალითად შენ იყავი მის საქართველო, იყავი სხვადასხვა. ჩემთვის უფრო ადვილი იყო ეს პროცესი, იმიტომ რომ ბევრი გარჯა არ დამჭირვებია და ბევრი შრომა იმისთვის, რომ მომეგროვებინა ეს აუდიტორია, რაც ახლა მყავს. კი. კი ბატონო, მეორე არის ინფლუენსერები, რომლებიც ვიწრო სპეციალობით მიდიან. ეხლა მე მაგალითად როდესაც გეგმა ყოველთვის კამპანიას ვირჩევ ერთი ადამიანებს, რომლებიც არიან ცნობადები და რომელსაც ყავს თავის მიმდევრები და მეორე პროფილური ინფლუენსერები, ასე ვთქვათ. ეს თანხვედრა ერთმანეთთან მაძლევს იმას, რომ ერთ სეგმენტზეც გავდივარ უბრალოდ ცნობადობის კუთხით და სანდოობის კუთხითაც გავდივარ. ეს იმას არ ნიშნავს, რომ სიტყვაზე ვინც მხოლოდ და მხოლოდ ცნობილ ადამიანებს იყენებს, ან ვინც მხოლოდ და მხოლოდ ვიწროს იყენებს, ეს არასწორი, მაგრამ კომბინირებული საერთოდ ამ შემთხვევაში მე ყოველთვის კარგ შედეგს მაძლევს, როგორც ასე ვთქვათ, გაყიდვების სტიმულაციისთვის, იმისთვის, რომ სიტყვაზე ცნობადობა გაიზარდოს და უბრალოდ რეპუტაცია შექმნა. როგორც ჩვენ ყველანი ვზრუნავთ ჩვენს ინდივიდუალურ რეპუტაციაზე, ესე ვზრუნავთ ბრენდის რეპუტაციაზეც და პირველ რიგში ალბათ ბრენდის რეპუტაციას ძის ის ადამიანები, რომელსაც კარგი რეპუტაცია. ნოდო. ხო, მაგრამ აი ერთ რამეში ვერდაგეთ თანხმები და ეს არის აი ცნობადი ადამიანის, იმიტომ რომ რეალურად კომპანიას თუ უნდა რომ სწორად დაგეგმოს ეს და არ ვიცი ელდა დამეთანხმები თუ არა ამაში, ანუ საჭიროა რომ შენი პროდუქტი, ანუ შენი ბიზნესის ასე ვთქვათ პროდუქტიდან გამომდინარე სწორად შეერჩიო ის აუდიტორია და შესაბამისად, ანუ ინფლუენსერი, ანუ შენი გათვლებით, ხო, ანუ ამას პროფესიონალი რო აკეთებს, ამიტომაც არის მე ეფექტური, რომ გირჩევს იმ ინფლუენსერს, რომელსაც სავარაუდოდ შენი აუდიტორია ყავს გამომწერი რა, ანუ ეს იქნება. აა, ისე ახლა სამშენებლო ჰიპერმარკეტის მიმართულებით შეიძლება შენ არიყო ახლა შენ აუდიტორიას არ ყავდეს ის, რომ შენ ყავდეს დრელები ვისაც უნდა, ცემენტი ვისაც უნდა, მაგრამ შენ ყავს. მაგრამ რო იცოდე როგორ მიყვარს ფითხი და აი ეს პროცესი და შეხება, ზუსტად ვიცი რა, აუცილებლა ძალიან საინტერესო კამპანიას დაგეგმავ ჩემთან ერთად. დობას გაუსვი ხაზი. ამ დროს არის საუბარი იმაზე, რომ გამომწერების რაოდენობა, ხო? ეხლა არიან ადამიანები, რომლებიც რაღაცა სხვადასხვა სახით აგროვებენ გამომწერებს და ისინი დაუშვათ ექსტრავაგანტული რაღაც ქმედებებით და ასე შემდეგ. აი რაოდენობრივად დაუშვათ დიდი გამომწერების მქონი, მაგრამ აი არა დაუშვათ საინტერესო ტიპაჟი შენთვის. შეიძლება რომ გამოიყენო თუ მაინც აქცე უფრო რამდენად მისი აუდიტორია შენი სამიზნე. აა, პირველ რიგში ვაქცევ იმას, რამდენად გამომწერების რაოდენობა შეიძლება ბევრი ყავდეს და ყავს ესეთი ინფლუენსერები, მაგრამ რეალურად ლოიალ გამომწერებს აკვირდები. შენ თითოეულ ფოტოზე რამდენი ლაიქია, რამდენი პროცენტულია მაჩვენებელი იმის, რომ რეალურად ის გამომწერები რეალურია თუ არა. და ასევე შეიძლება ვიღაცას ყავდეს ბევრი გამომწერი, მაგრამ ჩემი კომპანიისთვის საიმიჯოთ არ იყოს სწორი ეს ადამიანი. მაგ შემთხვევაში არ გამოვიყენებ ამ ადამიანს. აი, იმიტომ რომ არ შემიქნის ის იმას, რასაც მე მინდა, იმიტომ რომ კომბინირებულად მინდა მე, რომ რეალურად სწორი რეკლამა გაკეთო. ანუ თლადია ეს ყველაფერი და მარკეტინგი სწორედ ამას უყურებს, რომ რაღაცაზე გამახვილოთ ყურადღება ზუსტად თლადობაზე, იმიტომ რომ თქვათ, სხვა არხებისგან განსხვავებით, თქვათ, ინფლუენსერ მარკეტინგმა ფეხი იმიტომ მოიკიდა და ითვლება ერთ-ერთ წამყვან საშუალებად, თქვათ, კომუნიკაციაში, რომ ეს არის ყველაფერი თლადი. ანუ და სოციალურ ქსელში თქვათ, ყველაფრის დათვლა შეიძლება, ხო, რამდენ აუდიტორიას მიწვდი, როგორი გამოხმაურება ქონდა, ეს პოზიტიური იყო, ნეგატიური იყო და ასე შემდეგ. კვლევის შედეგები და ფაქტობრივად ინტერნეტის და ზოგადად ანუ სოციქსელების განვითარებამ გამოიწვია, ხო, ანუ ჩვენ ფაქტობრივად სადაც მიდის აუდიტორია, ხო, იქ მიყვება კომუნიკაციაც, რეკლამაც, სხვადასხვა ტიპის მიდგომები და რადგან
დიდი აუდიტორია ჩვენ ხო ვამჩნევთ ხა ხო საქართველოში მაგალითად რომ რამდენი ადამიანი იყო სოციალურ სფეროში მაგალითად Facebook-ში და თქვათ Facebook-ზე და თქვათ Instagram-ზე ცოტა ადამიანი იყო ხა გაიზარდა ხო ეს და თქვათ მილიონები არის და შესაბამისად ამ მილიონიან აუდიტორიას ჭირდება სხვადასხვა ტიპის პროდუქტები ბრენდები მომსახურება და ზუსტად აი ეს არის მნიშვნელოვანი და აი რაც შეეხება თვითონ სეგმენტირებას უბრალოდ ეს არის მნიშვნელოვანი რომ არა რაოდენობა არამედ თქვათ ხარისხი კონკრეტულად თქვათ სამიზნე ჯგუფის და ხარისხის გარდა ჩვენ ვითვლით ხოლმე გამოხმაურების რეიტინგს მაგალითად რომ შეიძლება მე 100000 მყავდეს და გამოხმაურების რეიტინგი 2% მქონდეს და შეიძლება 20000 მყავდეს და 10 მქონდეს მაგალითად ხო აი იმიტომ არის ირინა სწორად აღნიშნა რომ პროფესიონალიზმი რომ ეს არ არის ხშირად კომპანიები თქვათ თვითონ როდესაც გეგმავენ ყველაფერს და თქვათ უკავშირდებიან ინფლუენსერს დაახლოებით 30%-ით ნაკლებ შედეგს იღებენ ვიდრე პროფესიონალურ გუნდს. იმიტომ რომ მაგალითად აი ჩვენი კომპანია რომელიც არის ინფლუენსერი. ანუ თვითონ კომპანია თუ გეგმავს ამ მარკეტინგის სხვა. კი, აი ზუსტად ელდარი არის ინფლუენსერი წარმომადგენელი და შესაბამისად საკმაოდ ჩვენ ერთი წელი ვაგროვებდით ანუ კვლევებს, ბაზრის ანალიზს ვაკეთებდით და ასე შემდეგ, რაც გვაძლევს უკვე იმის შესაძლებლობას, რომ წინასწარ განსაზღვროთ და ხშირად ხუმრობთ ხოლმე რომ exit poll-ზე ეს არის თქო რა ქვია სანდო თუ არის ჩვენი შედეგები თქო, იმიტომ რომ მეუბნებით კომპანიას რომ მაგალითად აი ამდენი იქნება შედეგი, ხო დაახლოებით გვაქვს ნუ პრინციპში მაინც ზუსტიფიკაციანი შემოიღება. ხო თქვენ ზუსტიფიკაციებით მუშაობთ. და ესეთ შედეგს ვერ მიაღწევს კომპანია სხვა რაღაცაზე, სხვა რაღაც რო გააკეთოს. არა, ჩვენ ზუსტად ანუ ამ შემთხვევაში მაინც ჯობია რომ კომპანია დაუკავშირდეს, დაგიკავშირდეთ თქვენ, ვისაც გაქვთ დიდი ინფორმაცია. და თან წამდა გვიმუშავიათ, თქვა გვიმუშავიათ, თქვა 50 კომპანიასთან სხვადასხვა კამპანიები და უკვე ვიცით რა მუშაობს, ვინ მუშაობს და ასე შემდეგ. და თან კომპანიებში არც ითვლება თქვა ეთიკურად, რომ ვიღაცას თქვა ინფლუენსერს დაუკავშირდე და რაღაც მოსთხოვო და მე აი ნახე როგორი გავლენა მაქვს მაღიარე. თოჯინა. გასაკეთ. გაერთო. აი ძალიან მუშაობს ინფლუენსერობა. ხა ჩვენი ყურადღება რომ იქით გადაიტანეს და აი რა თქმა უნდა სხვადასხვა ხალხსაც ისე კარგად გააკეთა თავისი პროდუქციის რეკლამა და მე და რატი ცილებს გავიყავით გასაკეთებ ხალხი ქვეყნის ყოველ ქვეყანას მიირთმე ყველაფერი ანუ არსებული ვითარება არის ყველაფერი გამოვიღეთ საჩვენო ნაოჭებსაც ვიზრუნე ხო ცოტა ცელქის არის პაციენტი და არიჩერებს პაციენტს ისგან ჯვარის წერია მოხარებელი გოდიში მოხარებელი ძალიან ფანტასტიკია ნახე აი ეს წრილ-წრილი ნაოჭი ფანტასტიკო სწორად გაუკეთე ხო ანუ სწორად გაუკეთე მაგრამ არიჩევებს იმ დროს ა ნუ ცელკობ კარგი ცოტა ხანი გინდა რომ კარგი ჩაგიქონდეს გვაცადე ა რატის პირველი ნაბიჯებია ხე რატის პირველი ნაბიჯებია ინფლუენსერად მუშაობის და რა ვიცი ისეთ რაღაცა დააბაყენოთ პირველი ნუ აი ვირო ჩავთ ვიყავი უბედნიერესი მართლა აუ მოვიცრო ფამოსო კარგი ხო კარგი ანუ მართლა ძალიან ბედნიერი ვიყავი იმიტომ რომ რაღაცა ეს უნდა გაშრეს და დაიტოვა და ფანტასტიკურია რომ ისნი მე იმიტომ რომ აი ესე ცოცხლად ესე ადამიანებთან გაქვს უშუალოდ იმ მომენტში კონტაქტი რა აი ძალიან დიდი აუდიტორიას ხო და კარგია რა მაგრამ აი ეს კომპანიებთან რაღაცნაირად არ თანამშრომლობ იმიტომ რომ აი ხშირ შემთხვევაში რა არის იცი აი რაღაცა კომპანიასთან მივდივარ და არც ფასდაკლებას გიკეთებს არც არაფერს და თან გაყოლებენ რომ ის არის რა ქვია თანო ფოტოს დაგვიდებ თუ ალბათ ხო ჩეკინს გააკეთებ თუ ისა და ანუ ცოტა აი გაუგნებული ვარ მესმის რომ რაღაცა კომპანიამ ფასდაკლება გაგიკეთოს რომ რაღაცა შენს გვერდით დაუდგე ხო მაგრამ აი საქართველოსში რატომ ხაც ესე იქცევიან კომპანიები რა მაგრამ არა ყველა რატომ ხაც არ ვაღიარებ აბრაზები არ აკონტაქტო არა ყველა კომპანია აი 80% აი ყოველ დღე მომდის რაღაცა ზოგადად თქვათ რომ ზოგადად თქვათ რომ მაინც ასე ათვისია მე მაინც მეჩვენება ზოგადად აი მარკეტინგი და პიარი და რეკლამა საერთოდ ახალი ხილია ჩვენთვის ჩვენი ქვეყნისთვის და ძალიან ბევრი ხა მე მახსოვს როცა ვიწყებდი და უშოთ იმისათვის რომ რაღაცა ეს პროცესები უფრო გამიაქტიურებინა იმდენად უცხო იყო ადამიანებისთვის რომ რაღაც რეკლამაში თანხა ჩაედოთ რა გვინდა რეკლამა კოკაკოლა ხო არა ვარ აი ბევრი და ესე გეუბნებიან და გონიათ რომ ის იმიტომ არის რომ მარტო რეკლამა არ ჭირდება
ხდება იმიტომ რომ ეს რა ქვია ვერ ხშირად ვამბობთ რომ ეს არის ცოდნის თემა და აი თქვა ჩვენ საგანმანათლებლო სფეროთიც ვართ ანუ დარგის განვითარებით დაკავებული და ზუსტად ეს არის ხშირად ვამბობთ რომ ორი მარკერით მუშაობთ თქო ერთით სერვისს ვაწვდით და მეორედ განათლებას იმიტომ რომ თუ ადამიანმა ვერ გაიგო რისთვის ჭირდება ეს ესათვის სერვისი ხო შესაბამისად ვერ მოგთხოვს და აი ამ თემაში ზუსტად ეს არის მნიშვნელოვანი და რაც შეეხება რატის თემას ანუ კომპანიებსაც აი აქ მივედით ისე თუ არ იცის რა არის და როგორ ხდება და როგორ კეთდება შესაბამისად ძალიან რთულდება იმის აღქმა როგორი შეიძლება იყოს და რა შედეგი შეიძლება მივიღოს და მათ ესეთ მარტივი პროცესი გონიათ რომ თქვათ ცნობად ადამიანს ვეტყვირო რაღაც შეკინი გააკეთე ან დამიდე ფოტო და ამით გამოდა მე ხშირ შემთხვევაში მედგაცრუებული არიან თვითონ ხოლმე ვინც ესე იქცევა იმიტომ რომ სასურველ შედეგს ვერ იღებს თუმცა რა თქმა უნდა ჩვენი ინფლუენსერები ვალდებულები ვართ რომ დავეხმაროთ ასევე სტარტაპებს რომლებმაც სულ ახლახანს შექმნეს თავიანთი რაღაც ახალი ბიზნესი და მე პირადად ყოველთვის ესე ვიქცევი და ყველას მოუწოდებ რომ სტარტაპერებს დაეხმაროთ ირინა მე მგონი ამ თემაზე საუბარს არ დაამთავრებს არასოდეს მაგრამ ჩვენ ხედავთ რეკლამაზე უნდა გავიდეთ ჩვენ სტუმრებთან ერთად ცოტა ხანში დაგიბრუნდებით ასე რომ დაგველოდეთ ძალიან საინტერესო საინტერესო თემები გერით გადაცემის გენერალური სპონსორია ომესამე ჯანმრთელობისთვის შეუწყვეტია